Ladies and gentlemen, next bout, three rounds in IFC in lightweight division. And welcome to the rage from Moldova, nicknamed with Kalash, Octavian Prasalavshi. ოქტავიან პროზოროში გახლავთ მებრძოლი მოლდოვიდან. ისიც აღვნიშნოთ, რომ ოქტავიანს აქვს ერთი მოგება პროფესიონალურ MMA-ში, მაგრამ striking MMA-ში ბევრი ჩხუბი აქვს ჩატარებული. და ძალიან საინტერესო ბიჭია მართლაც. აქ გაიმარჯვა წინა ივენთზე, ოღონდ ეს იყო striking MMA-ში შეჯიბრი თემო უსოიანთან დაპირისპირებაში. ნახოთ, რა გამოვა დღეს. ჩემთვის ვაკო პირადად აი ეს ბრძოლა პროზოროვსკის და გრიგორიან შორის ყველაზე გამორჩეული არის ჩემთვის. ძალიან მაინტერესებს ამ ჯგუფის ნახვა. პროზოროვსკიმ წინა ივენთზე, როგორც შენ ახსენე, მოიგო საქართველოში და IFC-დან გამარჯვება წაიღო მოლდოვაში. ახლა კი გეო გრიგორიანი, რომელიც დებიუტს ატარებს MMA-ში, პროფესიონალურ MMA-ში, რომელიც არის საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი, ნამყოფია ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონატებზე. დღეს შეეცდება უკვე, რომ პრო MMA-ში, ისე რომ ვთქვათ, თავის პირველი გამარჯვება მოიპოვოს და ისე რომ ვთქვათ, რევანშის სახით საქართველოში მან დატოვოს მოგება. Good try, good try, everything. როგორც აღნიშნე, გეოს აქვს დებიუტი და წარმატება უსურვებთ, მაგრამ გარდა ამისა, ჩვენ გავამახვილებთ ეს სამოყვარულო ჩხუბი აქვს მან ჩატარებული. საქართველოს ჩემპიონიც ხომ არის და პლუს ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონატების მონაწილე და ეს უნდა დაიხმაროს გეოს. And welcome to the rage, his opponent from Georgia, Gevorg Grigorian. Nisha! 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 I need more towels. თუ არ ვცდები, გეომ MMA Global სერიაზე იჩხუბა სამოყვარულო ბრძოლა რამდენიმე წლის წინ და მოახერხა გამარჯვება. ერთ-ერთი გამოცდილი, ასე ვთქვათ, მებრძოლი სამოყვარულო დაპირისპირებებში გახლავთ გეო გრიგორიანი, რომელიც მართლაც დღეს მზად არის იმისთვის, რომ გამარჯვება მოუტანოს საქართველოს და იზეიმოს პირველი ბრძოლა, იზეიმოს პირველი გამარჯვება პროფესიონალურ ბრძოლებში. ძალიან მაგარი დაპირისპირება გველოდება მოკლედ და ნახოთ ტრადიციულად გველის მაგარი ჩხუბი. ტურპალგედიოვმა გვასიამოვნა საოცარი ნოკაუტი და აბა რა შემოგვთავაზობს გეგურგერები. მე მგონია, რომ გეომ მაინც, რადგანაც პროზოროვში არის მეწიარ მაინც სტრაიკერი, ალბათ უნდა იჩიდაოს და თავისი უპირატესობები გამოიყენოს. რატომღაც ესე მგონია. მე გეო გრიგორიანის ჩხუბებს, ესე ვთქვათ, კარგად ვიცნობ. შეუძლია როგორც სტრაიკინგში, ასევე გრეპლინგში ძალიან კარგად არის მომზადებული, ასევე ვიცი. შეუძლია Fighting out of the blue corner. He's 22 years old, standing 170 centimeters tall, weighing 68.9 kilograms. His professional record, one victory, no losses. Representing Samurai Fight Club Moldova, here is Octavian Kalash Prasalavshi. And his opponent, fighting out of the red corner. He's 18 years old, standing 178 centimeters tall, weighing at 70.7 kilograms. His professional debut, representing Mikhali Meskhis Club, 13 Legion, representing Akhaltsikhe, Georgia, here is Gevorg Grigorian. And your referee judge, Marco Brersen. Red corner, blue ნიდერლანდელი corner. ძალიან გამოცდილი მსაჯი მარკო ბროესენი, მართლაც ლეგენდა MMA-ის, ასე ვთქვათ, სამყაროში. You both know the rules. Listen to my აი ძალიან command. დაძაბული Protect ბრძოლა yourself at all იქნება, times. დარწმუნებული Make it a ვარ, good match. ძალიან Shake დაძაბული hands if you ბრძოლა want. იქნება. Step back to your corners. ერთი სული მაქვს, როდის დაიწყება ეს ორთაბრძოლა. აი, წეღან ვერ დავამთავრე, შეგახსენებთ მეგობრებო, რომ გეო გრიგორიანს როგორც სტრაიკინგში, ასევე გრეპლინგში შეუძლია ჩხუბი და მისთვის ეს პრობლემას არ წარმოადგენს. სულ რამოდენიმე წამია შორთ ახლა მებრძოლებს და აი დაიწყო ბრძოლა. ნახოთ პროზოროვში. ცაცია დგომში დგას პროზოროვსკი, ორთოდოქსში გეო გრიგორიანი, აი შეცვალა ეხლა ცაციაში. აი კარგი იყო, კარგად შეუტია გეო, კარგად შეუტია გეო. მაინც გეოს ვთქვათ, აი დისტანციაც საჭიროა ასეთი, იმიტომ რომ აი ხედეთ პროზოროვში შეუტია ჭიდაობაზე ეხლა გეო გრიგორიანი. რამოდენიმე ჭიდაობა ძალიან კარგად იცის, როგორც აღნიშნე გრეპლინგი. აბა გეო აიცილა გეო გრიგორიანმა და მშვიდად გადაიყვანა თეიქდაუნზე. ეს გაუჭირდება პროზოროვშის თავის სტრაიკერობიდან გამომდინარე. აი აქ გაუჭირდება წესი. კი, თან მინდა აღვნიშნო, რომ გეო გრიგორიანი ფიზიკურად ძალიან კარგად არის. კარგი მომზადება გაიარა და ცოტა დააკლა და გადააჯდებოდა და აქ შეიძლება ათლეტურადაც გამოიყურება. ეხა მტკივნეულილეც ცდილობდა რომ გაეკეთებინა, მაგრამ ეს არ გამოუვა. თავი გარეთ ჰქონდა გეოს დატოვებული. აი სეტკასთან უნდა ეხა მიიყვანოს გეომ, რომ უკვე ფულ მაუნტზე გადავიდეს. აი ამას ცდილობს. ჯერჯერობით აი საიდ კონტროლში გადავიდა ეხა. აი შეუძლია კისრის აღება შეუძლია გეოს ეხა რომ ეს ბრძოლა მოიგოს ფინიშში. ძალიან კარგად. კარგი მომენტი. აბარა გეო გრიგორიანმა გაიმარჯვა. პირველი სადებიუტო ბრძოლა, პირველივე რაუნდში. პირველივე ფინიში. აი ასე ეს არის გეო გრიგორიანი ამბიც ძალიან მალე მთელი მსოფლიო გაიცნობს დაწუნებული. ძალიან დიდი მომავალი აქვს. წუთი და 20 წამი გეო გრიგორიანის სადებიუტო ბრძოლა. აი ასე მალე მთავრდება. ბრავო, ბრავო გეოს. შესანიშნავი იყო. ძალიან მაგარი გამარჯვება. პირველი ბრძოლა. ეს აღნიშნეთ რომ გეოს აქვს უდიდესი გამოცდილება, შენ აღნიშნე სტრაიკინგის იცის, გრეპლინგის და ძალიან კარგად გამოიყენა. გეო არის კარგი გრეპლერი, არ არის პროზოროვში, არ იცის კარგად ჭიდაობა და ეს გეომ იცოდა იდეალურად და ნახეთ. კი, ნამდვილად. ბრავო გეო გრიგორიანს. პირველი ბრძოლა, პირველი რაუნდი, პირველი ფინიში. შესანიშნავი დაწყება გეოსთვის, აი ძალიან შესანიშნავია. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ბიჭს ძალიან მალე გაიცნობს ყველა. გეო გრიგორიანს გამარჯვება. აი როგორ მინდა აღვნიშნო, როგორ ესე რომ ვთქვათ, თავმდაბლურად აღნიშნა ეს ყველაფერი, დიდი ზეიმი არ მოყოლია მის მხრიდან ამ გამარჯვებას, არადა მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ დებიუტი რაც არ უნდა. Ladies and gentlemen, we have a time. 1 minute and 18 seconds of the very first round. Your winner by submission victory due to guillotine choke, Gevorg Grigorian, Georgia. Gevorg Grigorian. Would you like to say some words? Okay. მოусმინოთ გეოს. Hello, ახალციხე! მადლობა რომ აქ ჩამოხვედით ახალციხელებო აბრისაღით. მადლობა მინდა გადაუხადო მერის და თავის ოჯახს. მიყვარხართ გულში. მადლობა ჩემ გუნდელებს, მე-13 ლეგიონს. მაგის დამსახურებაა, რომ მე აქ ვდგავარ, ჩხუბობ და ჩხუბებს ვიგებ. სენს გულში ხარ. არა აქვს მნიშვნელობა შემდეგი ივენთზე ნალუპოი ვინც გინდათ. მომეცით აქ და მე ვიჩხუბებ. Gevorg Grigorian! შემდეგ ივენთზე. გეო გრიგორიანის ბრწყინვალე გამარჯვება. ძალიან გულწრფელი კომენტარი ქონდა. ნებისმიერი მომეცით. ესეც გარდი და სტრაიკინგ MMA-ში IFC-ის 4 გზის ჩემპიონს ცოტნე სულთანიშვილს ველოდები.